საერთაშორისო ტურნირი გამართა ბატუტში, ხტომაზე ამასშტაბის შეჯიბრი ბათუმში პირველად ჩატარდა, რომლისთვისაც აჭარის სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტმა 8000 ლარი გამოყო. 30 ქართველი და 20 უცხოელი სპორტსმენი ერთმანეთს 3 დღის განმავლობაში ეჯიბრებოდა. 10-დან 18 წლამდე 50 სპორტსმენისთვის 18 საპრიზო ადგილი გამოიყო, თასების უმრავლესობა ქართველმა სპორტსმენებმა აიღეს. თურქი და შვედი სპორტსმენები შეჯიბრით კმაყოფილები არიან. Მიხარია რომ საერთაშორისო ტურნირი ჩატარდა ბათუმში პირველად. ერთი თვე მემზადებოდით კარგად დატვირთული გრაფიკით და მომავალში ცდილობთ რომ კარგი შედეგები ვაჩვენოთ. საერთაშორისო ტურნირში პირველად ვღებულობ მონაწილეობას. 4 წელია სპორტით ვარ დაკავებული, თუმცა შეჯიბრი მარტივი არ ყოფილა. კონკურენტები კარგად იყვნენ მომზადებული. მთლიანობაში შეჯიბრი საინტერესოდ განვითარდა. Ეს ჩამოსული შვედეთისა და თურქეთის წარმომადგენლები, ეს არის 12-დან 17 წლამდე ასაკის ახალგა ბავშვები, მოკლედ ესეთი ტურნირები ხელშეუწყობ ჩვენს რეგიონში ბატუმსა და ხტომაში რაც შეეხება ამ სახეობის განვითარებას და თან ამავდროულად პირველად ტარდება ესეთი საერთაშორისო ტურნირი.